ამერიკის დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით შეერთებული შტატების საელჩომ და ამერიკის სავაჭრო პალატამ დღეს ღონისძიება გამართეს. არაოფიციალურ მიღებაზე 900-მდე სტუმარს უმასპინძლეს ღონისძიება საქართველოში მოღვაწე 32-მა კომპანიამ დააფინანსა. საელჩოს ტერიტორიაზე ბარბექიუ და საბავშვო გასართობი ღონისძიებები გაიმართა. მოწვეულმა ამერიკულმა ბენდმა Natural Born Lovers-მა სპეციალურად დღევანდელი დღისთვის დაუკრა. დღევანდელი ღონისძიება ამერიკისა და საქართველოს დიპლომატიური ურთიერთობების დამყარების 20 წლის თავსაც მიეძღვნა. დამოუკიდებლობის დღეს აღსანიშნავად საელჩო უკვე ოფიციალურ მიღებას 5 ივლისს გამართავს. ბოლო რამდენიმე წელიწადია ამერიკის საელჩო და ამერიკის სავაჭრო პალატა თანამშრომლობს და აღნიშნავს ამერიკის დამოუკიდებლობის დღეს, როგორც ესე ჩვენ 4 ივლისს აღნიშნავთ ხოლმე, თუმცა 4 ივლისს დასვენების დღე, ამიტომ გადაწყვიტეთ დღეს გაგვიმართა ბარბეკიუ და პიკნიკი. ამერიკის დამოუკიდებლობის დღეს უკვე მე-10 წელია ამერიკის საელჩოსთან ერთად აღნიშნავთ. ეს არის ოჯახური ღონისძიება ამერიკელებისა და ქართველებისთვის, ყველა იმ ადამიანისთვის და მათი ოჯახებისთვის, ვინც საელჩოში მუშაობს, ასევე ამერიკული გაერთიანებებისთვის, ბიზნესმენთათვის და NGO-ებისთვის.